საჩხერი საავადმყოფო სამშობიარო განყოფილებაში მყოფ დედებს 3 მარტი წითელი ჯვრის საჩხერის რაიონული ორგანიზაციისა და საჩხერის დეპუტატის ბიუროს წარმომადგენლებმა მიულოცეს. დედის დღეს სტუმრები დედებს და მათ ახალშობილ ბავშვებს საჩუქრებით ეწვივნენ. დღევანდელი აქციის ხელმძღვანელი არის ქალბატონი ქეთევანი, წითელი ჯვრის დამფუძნებელი საჩხერეში. რა თქმა უნდა, შემოგვეხმიანა ხელმძღვანელ პირებს და მათ შორის დეპუტატის ბიუროს, რომლებმაც გამოთქვით, რა თქმა უნდა, დიდი სურვილი ამ აქციაში ჩართვის. მიხარია დღევანდელი დღე იმის გამო, განსაკუთრებით ჩვენ შევხვდით დღეს ახალშობილ პატარების დედებს, პატარა ბავშვებიც მოვინახულეთ, რომლებიც ძალიან კარგები არიან, ღმერთმა მინდა მათ ჯანმრთელობა, სიკეთე, სიხარული მისცეს და რა თქმა უნდა ვისარგებლებ შემთხვევით და დღევანდელ დღეს მიულოცავ ყველა დედას. მათ შორის იყვნენ მრავალშვილიანი დედებიც, რომელთაც 3 და მეტი შვილი ჰყავთ. ძალიან გაგვეხარდა, მადლობლები ვართ და გიხდით ყველაფრისთვის დიდ მადლობას. ჩვენთან იყვნენ წითელი ჯვრიდან, მოგვილოცეს დღევანდელი დღე, დიდი მადლობა მათ. და ჩემი მესამე შვილია, მინდა პატრიარქს მოვანათლიო. დღევანდელი დღე ჩემთვის ძალიან ბედნიერი დღე არის, იმის გამო რომ მომეცა საშუალება, ძალიან მინდოდა, სურვილი მქონდა რომ დღევანდელ დღეს ვინმე დაბადებულიყო სამშობიაროში და დედის დღე მიმელოცა და ეს სურვილი ახთა. ამაში ყველა დამეხმარა თვითმმართველობა, დეპუტატის ბიურო, ჩემი მოხალისე ბავშვები, ჩემი თანამშრომელი მაკა და ასე რომ ერთობლივ ვართ ჩვენ შევძელით დღევანდელი დღე აი ასე თბილი და კეთილ საქმეების კეთებისთვის მოგვეხმარებით და დიდ მადლობას უხდი საავადმყოფოს თანამშრომლებს. წითელი ჯვრის საჩხერის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე ქეთევან ფალავანდიშვილმა დღეს დაბადებული ახალშობილიც მოინახულა. შვილი დღის 12 საათსა და 17 წუთზე საკეისრო კვეთით დაიბადა. ყველას ბედნიერ დედობას ვუსურვებთ. იმედია კიდევ უფრო მეტი მშობიარობები გვექნება ფიზიოლოგიური და ბევრი ახალშობილი დაიბადება ჩვენს განყოფილებაში. გილოცავთ დედის დღეს, ვისარგებლებთ ამ შემთხვევით. დღეს ვიყავით საავადმყოფოში, ვიხილეთ პატარა ლამაზი ბავშვები და გვინდა რომ მათ დედებს უსურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და მათი შვილების ნათელი მომავალი. ქეთევან ფალავანდიშვილმა 3 მარტი ქართველ დედებთან ერთად სოფლიოს დედებს მიულოცა. აქვე აღნიშნა, რომ დღევანდელ დღეს უკრაინელ დედებსაც ულოცავს და მათ სოლიდარობას უცხადებს. ძალიან მინდა, რომ ვისარგებლო დღევანდელი დღით და ყველა დედა იყოს ბედნიერი. მსოფლიოში ყველა დედა იყოს ბედნიერი, ყველა ქართველი დედა იყოს ბედნიერი და აუცილებლად უნდა აღნიშნო, რომ უკრაინას უცხადებს სოლიდარობას და მინდა, რომ უკრაინის დედები იყვნენ ბედნიერი. და ვეტყოდი ასე, რომ ომი არ გენახოთ ძვირფასო დედებო. საქველმოქმედო აქცია წითელი ჯვრის ეგიდით დღეს პარალელურად ჭიათურაშიც გაიმართა. როგორც ორგანიზაციის წარმომადგენლები აცხადებენ, მსგავს აქციებს წითელი ჯვარი პერმანენტულად ახორციელებს.